მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ტარო საჯარო გაშლები სხვადასხვა თემებზე, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგნოზი შაბათი დღისთვის. თქვენ წინაშეა ლენორმანი. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის შაბათი დღისთვის. აბა ნახოთ ლენორმანს, როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებაში შაბათ დღეს. განვიხილავთ შაბათ დღეს სხვადასხვა მიმართულებით: პირადი ურთიერთობები, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები, თუ რამე პერსპექტივა გაქვთ კარიერის თვალსაზრისით, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, აგრეთვე მოიაზრება სოციუმში ოჯახის წევრებიც, მეგობრები, ახლობლები. და შაბათ დღეს რაც გაქვთ ჩაფიქრებული, აბა ნახოთ, როგორ წარიმართება ეს თქვენი ჩანაფიქრი და თქვენ როგორ ხედავთ ლენორმანი, როგორ დაგინახავთ აი ამ ჩანაფიქრში. ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის შაბათ დღეს. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ზოგადად პირველი ვარიანტისთვის. აბა ნახოთ, შაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის მშვენიერია, რაღაცა გაჟღერდება, ძალიან კარგი ამბავი, რომელიც ძალიან გაგახარებთ. კი ბატონო, ძალიან კარგი. აბა ვნახოთ ახლა, მივუყვეთ რიგითობას და პირადი ურთიერთობა ვნახოთ, როგორ გამოიყურება შაბათი დღისთვის თქვენი პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ, როგორ მიდის საქმეები. ნახოთ პირველი ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვსაუბრობ, ვიზედაც წამოვა ინფორმაცია ლენორმანისგან. აბა ვნახოთ, პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, თქვენი შეხვედრა, თუ არის ასეთი რამე პერსპექტივა შაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ. ოუ, მოიჩქარის მისი ნაბიჯები ჩანს თქვენკენ. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. აბა ვნახოთ, რა მოაქვს, ესე იგი რა განწყობა მოაქვს ამ პიროვნებას თქვენთვის. დაფარულია ინფორმაცია, თუმცა ამ არკანის მიხედვით ეს არის რაღაცა კარგი ინფორმაცია, რაც თქვენ არ იცით ჯერ, ან შეიძლება ინტუიციით გრძნობთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს, აი ნახეთ, ბედნიერება. მოაქვს ისეთი ინფორმაცია, რომელიც თქვენ ძალიან გაგახარებთ, აი პირდაპირ ღმერთის მადლობელი იქნებით და სრულიად სამყაროსი. რაღაც ძალიან დიდი ბედნიერება ადამიანი, რომელიც თქვენკენ მოიჩქარის, აი მინდა გაჩვენოთ ეს სამი არკანი. ადამიანი, რომელიც თქვენკენ მოიჩქარის, დიდი ალბათობით შაბათზე ვსაუბრობთ ჩვენ, თუ ვთქვათ შაბათს არ მოხდება ეს ამბავი, აი უახლოვეს პერიოდში მოიჩქარის ადამიანი, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, დაფარულია თქვენთვის ეს ინფორმაცია და გქონდეთ მოლოდინი, რომ კარგი ინფორმაცია იქნება და თქვენი სიხარული ჩანს. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს სამი არკანი როგორც ინფორმაცია, როგორც პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთვის. აი ასეთნაირად ხედავს შაბათ დღეს ლენორმანი თქვენთვის პირად ცხოვრებაში. შემდეგი საკითხი, ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ვნახოთ, ახალი სამსახურის პერსპექტივა თუ გაქვთ. აბა ვნახოთ, ანდა სადაც მუშაობთ, აი რასაც საქმიანობთ, იქ თუ არის რამე წარმატება, წინსვლა და ასე შემდეგ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი, როგორ ხედავს თქვენს საქმიანობას, თქვენს წინსვლას, თქვენს საქმიანობას და თქვენს წინსვლას. აი ნახეთ, აქ ჩანს სვლა, მოძრაობა, ემოციებთან დაკავშირებული, აქაც
ნახეთ, აქაც ამოდის, რაღაცა მოიჩქარის, ესეც იგივე არგანი ამოდის, მოკლედ თქვენთვის შაბათი დღე იქნება რაღაცა ძალიან წარმატების მომტანი, ძალიან სიხარულებით დატვირთული. შეიძლება უშუალოდ შაბათ დღეს არ მოხდეს ეს, მაგრამ მოიჩქარის რაღაცა თქვენკენ კარგი ამბავი, რაც არის დაკავშირებული სახლთან, შენობასთან, ნაგებობასთან, რაღაც საქმესთან, შეიძლება ოჯახთანაც იყოს დაკავშირებული, ну რაღაცა შეიძლება სახელმწიფო სტრუქტურა იყოს, შეიძლება აი საქმესთან დაკავშირებული, ჩვენ ხო ეს დავსვით შეკითხვა, საქმე, კარიერა, ფინანსები, ხო? აი ასეთი პასუხი ამოვიდა თქვენთვის. შეგიძლიათ ესეც დასკრინოთ, ზედმიწევნით ძალიან კარგი არკანებია. აბა მესამესაც ამოვიღებ. ვაუ, რა მაგარია. თქვენ ნამდვილად დაოჯახდებით, ჩემო კარგო. მესამე არკანმა წასე დაადასტურა. აი დიდი ბედნიერება გელოდებათ შაბათ დღეს და აი უახლოვეს მომავალში, სულ რამდენიმე დღეში. შეიძლება თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც დღე-დღეზე ალბათ დაქორწინდება და ეს იცით თქვენ ალბათ. ალბათ იცით, რაღაც აი ეს ინფორმაცია წამოვიდა. ეს ინფორმაცია მიიღო რაღაც აი უცბად აი ამ დასტამიცით და მაწვდის ამ ინფორმაციას. ადამიანი, რომელიც უახლოეს პერიოდში გაბედნიერდება. შემდეგ ვნახოთ აბა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ შაბათი დღისთვის. როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას? ამ ყველაფრის ფონზე, რაც ვთქვით, პირად ურთიერთობაზე, კარიერა, ფინანსებზე, ბიზნესზე, რატომ უნდა იყოთ ცუდად? პირიქით, კარგად უნდა იყოთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას. თქვენს ჯანმრთელობას, აი აქ ამოვიდა რაღაც აი ესეთი რაღაცა პრობლემისგან თავისუფლდებით. ეს ეხება, აი ნახეთ, ეს ეხება ჯანმრთელობას. ესე იგი ბედნიერების შემოსვლასთან ერთად გადის რაღაცა პრობლემა, ავადმყოფობის პრობლემა თქვენგან. შეიძლება ეს იყოს რაღაცა ემოციური პრობლემა, უფრო ემოციური პრობლემა, დიახ, ემოციებთან დაკავშირებული პრობლემა, აი ზუსტად. გადის ეს ემოციებთან დაკავშირებული პრობლემა, თქვენი საფიქრალი, დეპრესია, სტრესი. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ხალხთან, დამოკიდებულება ხალხის ურთიერთობა თქვენთან, ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, ამხანაგებთან. პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. შაბათი დღე. ინფორმაციას გაწვდით ლენორმანი. პირველი ვარიანტისთვის. აბა ნახოთ, როგორ ხედავს სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ადამიანებთან დამოკიდებულება. ადამიანებთან დამოკიდებულება, საუბრები, ძალიან კარგი საუბრები. თქვენ იქნებით ადამიანების ყურადღების ცენტრში. აი ნახეთ თქვენ, აი არ ვიცი რა, ყველა ვარიანტში თუ გინდათ მომწერეთ მერე და შემატყობინეთ აი ამ ვიდეოს ნახვის მერე, იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ მართლა დიდი ბედნიერება უახლოეს პერიოდში. და თქვენ მოექცევით საზოგადოების ყურადღების ცენტრში. როგორც აი მნიშვნელოვანი ფიგურა, აი გაბედნიერების, რაღაცა დიდი წარმატების აი შემსწრე გახდებით რა. დიდი წარმატების. მოდის თქვენკენ დიდი წარმატება. ყოველ მხრივ. ხო. და ბოლოს შაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი. რასაც თქვენ გეგმავთ შაბათ დღეს? აბა ვნახოთ, რასაც თქვენ გეგმავთ, როგორ განხორციელდება, როგორ ხედავთ თქვენ ამ შაბათ დღეს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ამ შაბათ დღეს? ვნახოთ. აი ნახეთ, თქვენზე საუბარი. საუბრობენ თქვენზე ადამიანები, ოჯახის წევრები და ვნახოთ რა ხასიათის საუბარია ეს. ცოტა არ იყოს მღელვარე საუბარი რაღაცაზე. აღელვებულები არიან, თუმცა ეს ღელვა აუცილებლად გადაივლის და ეს ღელვა რასთან არის დაკავშირებული? არის დაკავშირებული მამაკაცთან. ეს ლაპარაკი, ეს ნერვიულობა, ემოციები და ვინ არის ეს მამაკაცი? ვინ არის ეს მამაკაცი? რა უნდა და რა რითი შემოდი, რა განზრახვით შემოდის თქვენ ცხოვრებაში? აი ნახეთ, სამშვიდობოდ,
სამშვიდობოდ შემოდის თქვენ ცხოვრებაში. ასე რომ ძალიან ფუჭია ეს თქვენი ფუჭი კი არა და ტყუილო უბრალოდ, ტყუილო უბრალოდ ნერვიულობთ და ღელავთ რაღაცაზე, რასაც თქვენ გეგმავთ შაბათი დღისთვის. არ არის სანერვიულო, ყველაფერი ძალიან კარგად იქნება და წარიმართება ისე როგორც თქვენ გინდათ. სასწაული ინფორმაცია მოვიდა პირველი ვარიანტისთვის, მინდა გითხრათ სასწაული. ეს ზედიზედ საუკეთესო და საუკეთესო, ერთმანეთზე უკეთესი ინფორმაციები ამოვიდა ყველა სფეროში. პირველი ვარიანტისთვის შაბათი დღე. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტი, აბა ნახოთ მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტს? პირადი ურთიერთობა. ზოგადად როგორ ხედავს შაბათ დღეს? აბა ნახოთ. ზოგადად შაბათი დღე რაღაცასთან გაყრა, რაღაცასთან განშორება. თუმცა ეს ასე არ რჩება. ამას მოყვება რაღაც ახალი ამბავი. აბა ნახოთ, რასთან არის დაკავშირებული, რა ხდება. პირადი ურთიერთობები როგორ ხედავს? პირად ურთიერთობასთან გრძნობა ჩანს. გრძნობები, მაგრამ ცოტა არ იყოს კარგავს ეს გრძნობა თავის მუხტს. თავის მუხტს შეიძლება ეხლა თქვენ ხართ მარტო დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. მოდით ნახოთ ძალიან მოკლედ შევეკითხები, ვინაიდან ეს არის საჯარო გასვლა და თანაც ვარიანტებით. პერსპექტივა თუ არის აი ამ ურთიერთობის გაგრძელების? ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა რაღაცა მესიჯების დონეზე. მესიჯების დონეზე. და მაინც არის გაგრძელება, რაღაცა გზა ჩანს, თითქოს ორივე ცდილობთ რაღაც, რომ აი ეს ურთიერთობა განახლდეს, რაღაც მუხტი მისცეთ. საჭიროა ცოტახანს იყავით დაშორებული, რომ ერთმანეთი მოგენატროთ. აუცილებელიც არის ეს ცოტახანს დაშორება და პაუზა, აუცილებელი. თორე ესე სულ ერთი და იგივე ადამიანის ყურება ძალიან მოსაბესრებელია, ძალიან. რატომ არის, რომ ცოლქმრის სარეცელი ხშირ შემთხვევაში ძალიან ცივდება? ხა პირდაპირ მნიშვნელობით არ ვამბობ, ხო ხვდებით რასაც ვამბობ. რატო ხდება? იმიტომ რომ სულ უყურებენ ყოველდღე ერთმანეთს. მე რაღაცა სხვა პრობლემები წამოიჭრება და სადაც ვიღას ახსოვს სიყვარული და სექსი და სიყვარული და მოფერება, ვიღას ახსოვს, არავის. ხო და ამიტომ საჭიროა ძალიან და კარგიც და აუცილებელიც რაღაცა მცირე პერიოდით, რაღაც პატარ გარკვეული პერიოდით დაშორება, სანამ არ იგრძნობთ მონატრებას. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ფინანსები. რაღაც ახალი ამბავი მოდის თქვენკენ, აი ნახეთ. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, რაღაც საქმიანობის თაობაზე. რაღაც ჯერ რომ არიცით რაღაც ინფორმაცია, მაგრამ ჩემი ვარაუდით ეს უნდა იყოს კარგი ინფორმაცია, იმიტომ რომ სანთელი არის, აქ სანთელი ანთია და სანთელი სადაც არის ყველაფერი ნეგატიური იქ იწვის და სუფთავდება გარემო, სადაც სანთელი ანთია. ნათელი ჩანს, ანუ ნათელი, ნათელი ინფორმაცია. ნათელი ინფორმაცია, აი ნახეთ, თქვენს ფინანსებთან, თქვენს კარიერასთან, თქვენს ბიზნესთან, თქვენ შემოსავლებთან დაკავშირებით, მართალია ემოციები ჩანს, თუ როგორ იქნებით, რანაირად იქნებით, მაგრამ პერსპექტივა არის კარგი, კარგი პერსპექტივა. ეხლა ვერ გეტყვით, რომ მილიონები გადმოცვიდება ციდან და დოლარები და ევროები, მაგრამ უკეთესად იქნებით, უკეთესად იგრძნობთ თავს, გაუმჯობესდება თქვენი ფინანსური მდგომარეობა. ხო, რაც შეეხებოდა კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. შემდეგ გადავიდეთ ჯანმრთელობაზე. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას შაბათი დღის გადასახედიდან მეორე ვარიანტისთვის. თქვენი ჯანმრთელობა ძალიან კარგი, შვენიერი. რა ვიცი, აქ საჭირო არც არის მეორე არკანის ამოღება, იმდენად მრავლის მთქმელია ეს არკანი. ჯანმრთელობა. თქვენ მყარად გეხართ თქვენს ადგილზე, თქვენს ფორმაში ხართ და კმაყოფილი ხართ თქვენი ენერგიების. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან დამოკიდებულება, ოჯახის წევრთან დამოკიდებულება, ურთიერთობა, საუბრები და მთელი ამბავი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს შაბათ დღეს ლენორმანი თქვენს დამოკიდებულებას საზოგადოებასთან და პირიქით. ნახეთ, რა კარგია.
საზოგადოებრივ სოციალურ ქსელში გინდათ თუ ისე გინდათ თუ ასე გინდათ ოჯახში მეგობრებთან და ქალებთან გებულობთ ახალ ამბებს, კარგ ამბებს თანაც. აი ყველას უხარია, თქვენს კი ხარიათ ადამიანებთან ურთიერთობა. ძალიან კარგ ხასიათზე ხართ მოკლედ და კონკრეტულად. იგი რაღაცა კარგ ამბავსაც იგებთ თქვენ და შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ. შაბათი დღე კარგია თქვენთვის. ხო, და ბოლოს შაბათი დღე და თქვენი ჩანაფიქრი. ნახოთ აბა, თქვენი ჩანაფიქრი. როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს შაბათი დღის დღისთვის? აბა, ნახოთ და თქვენ ამ ჩანაფიქრში როგორ ხედავთ? თქვენ ამ ჩანაფიქრში. შაბათი დღის ჩანაფიქრი. რას გეკმავთ? აბა, ნახოთ, რაღაცა თითქოს მესიჯის გაგზავნა გინდათ. თითქოს წერილის გაგზავნა გინდათ, რაღაც არაბა, აი ნახეთ, თითქოს რაღაცისგან განთავისუფლება გინდათ, რაღაცისგან თავის დაღწევა გინდათ, აი ამაზე ფიქრობთ. აბა ნახოთ, რა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში. იცით რა, რაღაცას გეკმავთ თქვენ, შორი გზაზე გინდათ წასვლა, მაგრამ ამ ეტაპზე არ გამოვა. აი ეს რაღაცა შორი გზა. შორიგზად, აბა პერსპექტივა თუ არის შორიგზის წასვლის, შორგზაზე წასვლის? არა, რაღაცა ბარიერია, რაღაცა გიშლით ხელს. მოკლედ, ეს ძალიან შორწა უყვანს ესეთი გაშლები, იმიტომ რომ თვითონ ინფორმაცია ითხოვს რაღაც უფრო მეტი და მეტი არკანების ამოღებას. და ეს უკვე აღარ არის საჯარო გაშლა. უფრო მეტი ინფორმაციისთვის თქვენ შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ზე, Viber-ზე, Messenger-ში, Skype-ში. და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 3. ჩამოწერეთ თქვენი შეკითხვები, კონკრეტული შეკითხვები რაღაც საკითხების თაობაზე და უსვათ ეს შეკითხვები ტაროსთან და მიიღებთ ამ პასუხებს უშუალოდ ამ შეკითხვებზე, რაც თქვენ გაინტერესებთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ნახეთ, არ შეხედავთა და ნახეთ რა მოვიდა გასაღები. ეს გასაღები თქვენს ხელთა არის. ორივე ვარიანტს გვეუბნები. ეს გასაღები არის თქვენს ხელთ. თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენი ცხოვრება უფრო ბედნიერი გახადოთ რაღაცნაირად. ეს თქვენ იცით უკვე, ან გიჩვენებთ ცხოვრება და ჩანს კარების მიღმა ძალიან ისეთი კარგი სინათლე და ძალიან სიმშვიდე, რაც თავარია, სიმშვიდე ჩანს. აი ესე რომ პერსპექტივაში ორივე ვარიანტისთვის ძალიან კარგი რაღაცა ჩანს. ხო, კიდევ რა მინდოდა მეთქვა? გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება, რა თქმა უნდა. და მოდით შაბათი დღე ყოფილიყოს აი განუმეორებელი თქვენს ცხოვრებაში. და დიდი აი გარდამტეხი დღე ყოფილიყოს, აი კარგისკენ, ბედნიერებისკენ გარდამტეხი დღე ყოფილიყოს თქვენს ცხოვრებაში. გისურვებთ ჯანმრთელობას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.